მკბენს. ვაი. გავშვათ. აი, მეგრეთოს მერე და შევტანე. დინებაში არ წავიდეს. ბედნიერი ხარ თქვა. ეს ინტერნეტშიც მიდევს ეს მონტაჟი, მაგრამ ატომაც არაფასები. აჩი რა კომენტარს გააკეთებთ. არაფერს წავედით. მოვიდით, წვიმა არის 13 მეტრი არის, ორი ანკესი გვაქვს. ჩაშვებული არის ფსკერიდან 1 მეტრაზე აწეული და 5 მეტრაზე არის ჩაშვებული. დაახლოებით 30 წამში ერთხელ ჩავარტყავ ხოლმე თავიდან. 3-4 ჯერ მერე ვნახოთ. ლოკო გამოჩნდა. მომეცია. თამაში არ შეიძლება. ჩუ გაგიშვებ შენ შამპურზე რამდენი მაწვა? ეს იქნება 4 კილო. ადგილი უნდა შევიცვალოთ. კი. ისინიც პატარის წარმოიდგენ უფრო პატარა იყო. მაგიტო ვერ შეჭამე სამხელა თევზი, ხო? ჯობში ხო არ გადავჭრა ეს თევზი, ხო? არა. დიდ დაევასება. ბიჭო, არასდროს ხელთათმანს არ ვიყენებდა. მოიტა გამოიყენე მე შენც რა ის გაქვს, რა. არა, ხელმე გაგიჭრას. ლოკო იმსახურებს ეგეთ პატივს. ნატი. კაი. აი, ნახე ფრიქციონი არა, აი, უნდა წავალი. ხო, კაი ხასიათია. მაგარი. მოიხსენ უცებს ღნერის დუბლი უნდა. კაცმა რა უნდა იცოდე. ახსენი. მაგარი. სიორი ქაურია. აი, ჯერ კარაბინი. კარგი. ეხა თუ გესმით ტურების ხმა. ბიჭო, ფსკერზე არ ჩაგასწრო. ფსკერზე არ ჩაგასწრო. ბედნიერი ხარ თქვა. ჩემთან ერთად იღებდა აჩიც უფრო შიდა სამზარეულოს რა მონტაჟი როგორ რაზე ბევრი კადრი თუ არ გადაგტვირთოთ რაღაცები იქნება აჩის ვიდეოში არხს დავდებ აღწერაში გადადით ნახეთ გამოიწერეთ ჩვენი თევზები შევინახოთ შემდეგი სესიისთვის აი აქ ჩანს თუ არ ჩანს არ ვიცი აი მონიშნული ადგილი არის რა ქვია ნემსკავის ლოგოთი აი წეღარო დავიჭირეთ აქ მოვნიშნე 60 კილოიანი აქ მოვნიშნე ეს 20 კილოიანი აქ მოვნიშნე ეს არის 12 მეტრი 9-დან 10 მეტრამდე არის ეს ფერი უფრო ღმარი წითელი უფრო თხელი არის მწვანე აი ესეთ ასახვევში აკეთებს სულ დანარჩენი თქვენთვის მომინდია ვითევზავეთ გამოვიფიტეთ ვიძინებთ თავა შენი კარავი ჯობია ხა შენი კარავი ესენიც კაი კარავია მაგრამ აგეჩემი ნახდი ოპა იალა ვიწყებ ცოტა სხვა ადგილიდან ვიღაცა შეიძლება მარტივად მოიჩვენოს მაგრამ ფაქტ მარტივი არ არის 3 დღე საერთოდ არაფერს პირს არ აკარებდა გუშინ დაიწყო გააქტიურება აი სამჯერ ჩავარდო და გავამოძრავე ესე სამჯერ აფრა ამომაკ გვერდულად ესე ამ თოკებს ესე ძალიფებით ვკრავ რომ არ აიბლანდოს შემდეგ ჩაგდება ცოტა ჩავწურავ მაგრამ ნავში წყალი მაინც ჩამოდის ორში თევზაობას დიდად აღარ ვაპირებ გაგრძელებას აი ნემსკავის რეზინებს ხსნი აი ამას რომ კვანძები კარგად გაშრეს ისუნთქოს მეტი მე არც რეზინა აღარ მაქვს დარჩენილი სულ ვიძახი რომ შემდეგი სეზონისთვის არც ნემსკავები მაქვს ბოლო ერთ თვეში ამას დავიჭირე ის 60 კილოიანი მერე იმის მერე იყო 10-იანი 20-იანი 10-იანი 16-იანი და 18-იანი და გუშინ აჩიმ დაიჭირა და მე დავიჭირე
რამდენია დავიჭირე? ხო, პატარა 8 კილო გამოვიდა. აი ამ პატარა ნემსკოვებმა ეგრე მაგრა იმუშავეს. ყველა სატყუარას თავისი მონტაჟი აქვს. ეს ჩემი სიყვარული. რაც შეეხება მონტაჟებს, არ მინდოდა რომ ძალიან დიდი ვიდეო გამოსულიყო, მონტაჟებს ცვლილმა რაღაცებს, ან Instagram-ზე დავდებ ხოლმე, ან Facebook-ზე, ან TikTok-ზე, წინასწარ არ ვიცი, ესე დიდად ვიდეოებს ისედაც არ ვდებდი და მით უმეტეს მომავალში დიდად არ ვაპირებ გადაღებას. აი მონტაჟები, რაღაც პატარ-პატარა დეტალებს, მოკლედ ეგეთ პლატფორმებზე დავდებ. არი, ფაშაპი. ამოიღე ამოსაყვანი? არათო. ღალო. ეს არის ბედნიერება. ვიდეოში უფრო მარტივად ჩანს, იმიტომ რომ დაჭერის მწვალების კადრები ამოღებული მაქვს, მაგალითად ტბაზე რომ 3 დღე არ იჭირებოდა, გადავდივდით ხოლმე შუა დღეს, საათი ნახევარი იყო მარტო მანქანით სავალი, არც ბენზინი იყო, არც გაზი იყო, კანისტრებით ვწვალობდით. სხვადასხვა მდინარეები ვნახე. მაგასაც ვერ ვასაჯარებ, მოკლედ ყველაფერი ესე მარტივად არ იყო, რომ არ გეგონოთ, რომ არის რაღაც მომწყობილობა წყალში ჩაარტყავთ და უცებ თევზები ამოხდებიან, უბრალოდ წვალების და წუწუნის კადრები ამოჭრილი მაქვს. აი ესეთი ხრამულები არის. მაინც ძველიაო არა. ხო. დათვის გავლილი. ალბათ გუშინ წინ გავხმარიც არა. ყველაფერს აქვს თავისი ფასი. ირე? ეგრევე თო? მალაპეთ. დავდიოდით მდინარეზე, სადაც დათვებით იყო იქაურობა გავსებული, ძალიან ნერვიულობდით. არ გვინდოდა დიდად დათვთან შეჯახება. მოკლედ ამას იმიტომ ვიძახი, რომ მარტივად არ ყოფილა არაფერი. დამწყებები ვინც დაიწყებს და პირველ 20 თევზაობაზე თევზს არ დაიჭერთ, არ უნდა გაგიკვირდეთ და არც უნდა დანებდეთ. სამწუხაროდ საქართველოში მდინარეები ეგრე არის. უცხოეთში შეიძლება წახვიდე პირველ დღეს რაც 100 კილოიანი დაიჭირო, ჩვენთან ბრაკონიერების დამსახურებით ბევრი წვალება გვჭირდება. აიზომა. მივდივართ ნელა დათვთან ახლოს. აიმა დაქონია ჯიგარს. აი უბრალოდ საოცრება ხაურობა. აი ხაჩის ვეძახდი, ძალიან ბედნიერი მეთქი რა მაგარია თქო, ისეთ გართული არის, ერთს ვერ გამოახედებ. როიცი კადრში რამდენად გამოჩნდება, მაგრამ საკმაოდ დიდი რაოდენობაა თევზის, შამაია. ვეძებ ალმას მართალია, მაგრამ აი ძალიან ლამაზი სანახაობა, ამის მარჯვნივ დათვის სახლია და დიდი ჩანჩქერი არის. დინებაში არ წავიდეს. გაყევი. არა, ანკეთი დაჭერილი მაინც სხვა არის რა. მარცხენა ფეხი არის ეს. აი არეთყობა. კი. თევზი აღარა, მაგრამ კალმახი უნდა იყოს. არც სამზაფხულს ჩავული ამ არიტას გარეშე, მე და ჩემი შვილიც ვიყავით სათევზაოდ.
არა, შავები. და. მოწოდე. წავედით. გეგიდო. რა გინდა, მამა? არა ტკინა, ხო? მეფე. არა, ხაშინი. გაუშვათ? არა, ეს ნა. კაცი გაუშვათ? კი. წა. არა, გავუშვათ. სოდოა, სახში უნდა წავიდეს. ამინდო. სახში დედა ელოდება. ანა. შეწავთ მე და შეწავთ. არა. ნიჭა? მი. ეს ხა არის ხამის 12 საათი. ავიწყებ თევზაობას. ძალიან დამიგვიანდა. ვიწყებ თევზაობას. ვიწყებ თევზაობას. ეხლა გამოჩნდა ლოქო მაგარი ზომა. თეუზდათ 40 კილოზე ნაკლები არ იყო. ვინც არიცით გეტყვით რომ დიდი ლოქოს დაჭერა ზოგადად ნავიდან ისე არ ხდება გულისხმობ 40 კილოს ზემოთ 50 60 100 150 ტრაფეინი რასაც ქვია ლოქოს დაჭერა ხდება ნაპირიდან ფსკერული ან რაღაცა მონტაჟებით ან ნაპირიდან თევზაობით კვოკი ჩათვალით არის ჯოისტიკი სათა პულტი რომელთაც უკვე ამოყავთ თქვენამდე ან მოყავთ ჩაწევთ ამოწევთ ეგეთ წარმოიდგინეთ თქო ამას უნდა რამოდენიმე წელი გულისხმობ კარგად ჩარტყმას მე მეორე წელს მივხვდი რომ თურმე კარგად არ ვიცოდი და წელსაც გავიდა 2017 წლის მერე რამდენი წელი წელსაც ვთვლი რომ რაღაც ნანალა უფრო და უფრო ხვეწავ ხოლმე ამ მომენტს უბრალოდ დიდი ლოქო ჩაივლის ხოლმე 30-40-იანიც ეხლაც მქონდა ეგ მომენტი ვერ შემოვატრიალე საბედნიეროდ მე ხშირად მიმართლებს ხოლმე დამიჭერია 45-იანიც 35-იანიც 60-იანიც კვოკზე მაგრამ მე მიმართლებს არ ვიცი ის რამდენად გაგიმართლეთ მაგრამ დიდი მაგის 30 კილოს ზემოთ კვოკით ზოგადად არ ხდება ხოლმე დავსვი აი მე და ხამეა მარტო ვარ შეცდომის დაშვების უფლება არ მაქვს პარდამსვა იმე დამას ვიცი რომ ცუდი კალორიებია მაგრამ აქვნა აი მე დედა წელი როგორ ეხა გლებთან ერთად და ადგილზე ან ბევრი თევზაობა იყო და ვიმკითხა არ მახსოვს ვიღაცამ რომ ნახა რამდენ ჭიას ვაცმევდი ძალიან გაკვირვებით მკითხა და ზოგადად მე რახან ბევრი წელი ამ თევზაობით ვარ დაკავებული ჩემთვის რაღაცები რაღაცაც დამწყებს აინტერესებს გონია რომ ყველაფერი იცის ხოლმე და რაღაცა კითხვები გამომჩება ხოლმე რაღაცები თუ დაგაინტერესებთ დააკომენტარეთ ერთ-ერთი ეგეთი კითხვა იყო რაც ადგილზე მკითხეს რომ ამდენი ჭიის გაკეთება თუ უნდაო ზოგადად ბუკეტი ასაც ბევრი ისმენთ და გონიათ ზოგადად რომ ბუკეტი მაგრამ მუშაობს და რეალურად ეგრეცაა კარგი არის ბუკეტი რაღაცა განსაკუთრებული მონტაჟი და რაღაცები არ არის ბუკეტი მარტივად რომ ახსნათ არის ნემსკავზე ერთზე მეტი ჭია იმ ჭიას როგორ გავუკეთებთ სულ ერთი არის მე ეგეთი მიდგომა მაქვს რაც მეტი დაეტევა ისე ჭია რომ წარმოიდგინოთ გრძელი ერთ ადგილას უყრი ნემსკავზე და მორჩა ამ ჭიას ვანებებ თავს კიდე დაახლოებით რამდენიც დაეტევა იმდენ ჭიას ხმარობ ხოლმე აი ადგილზე ვიღაცა ნახა და გაუკვირდა და მე გამიკვირდა მეთქი ეგ დასასვამი კითხვა თქო და ამ ეგეთი რაღაცები დამისვით იმიტომ რომ მე შეიძლება გამომჩეს ხოლმე
რაც ეტევა ნემსკავზე უნდა გააავსოთ. ეგ ეხება ჭიას, მახრას, კალიას და წურბელას. ბაყაყის ბევრი დაკიდება, თევზის ბევრი დაკიდება არ შეიძლება. აი მაგ რაც ჩამოთვალე, მაგათ რაც მეც დაკიდებთ, უკეთესი იქნება. აი ეს პატარები რო ჭკნაოდნენ, ეგ ტურა იყო. ერთი დავიჭირე. ძალიან უცნაურად იქცევიან დღეს ეს ბიჭები. 40 წუთი ამას დავსდევ. კაი ლოკო. აქვე ვიტყვი ლოკოს ამოყვანაზეც და უსაფრთხოებაზეც რომ ნავი არ დაგიზიანოთ, შემდეგ კადრში ნახავთ გაიგებთ ხმას რო ურტყავს კუცას და თავსაც ლოკო. როდესაც ამოყავთ ანკესით, ანკესი არის დაახლოებით 1.5 მეტრიდან 2.20-მდე, ხო, ნავში რო კომფორტულად გქონდეთ, ალბათ უმეტესობა იმაგზომა ანკეს ხმარობს. როცა ნავში ხარ და ჯოხი ხელში გიჭირავს, დაახლოებით 1 მეტრით, 1.5 მეტრით სიგანეში არის თევზი. აი რო ამოიყვანთ. როდესაც ჩემსავით თოკით თევზაობთ, სადაც ზიხართ, იქით ამოყავთ რა. ანუ ხელს ესე ძალიან შორს ვერ გაწევთ, ხო? ანუ ეს ეკაჩებით და ნავზე ამოყავთ რა. ნავს ეჯახება ეგრევე თავი. გააჩნია რა მონტაჟით თევზავთ, აი აჩის ვიდეოში იქნება რომ ვამოწმებდი, ფანარი ჩავთე, მივანათე რომ დამენახა ნემსკავები სად ქონდა. ჟინვალზე ან ალგეძე მქონდა ეგეთი მომენტი, როდესაც აქტიური იყო ძალიან და ლოკო დაეჯახა თავით და აქ ქონდა ესე თავზე ქონდა ნემსკავი მოხვედრილი და ესე გარეთ ქონდა, ანუ პირში ჩამალული არ იყო და ნავთან რომ მოვიყვანე, ბევრჯერ დაარტყა ნავს თავი და 22 ის ამაკ ადგილი მაქვს გახვრეტილი და დაწებებული მაგის გამო. მაგიტო თუ ჩემსავით თოკით თევზაობთ, კარგად უნდა დაღავთ, უნდა დახედოთ ნემსკავი გარეთ ხო არ აქვს გამოწეული, თუ შიგნით აქვს, შეგიძლიათ ამამოთ იმუშაოთ, თუ გარეთ აქვს, თავი ბორტზე არ უნდა მიარტყმევინოთ, მაქსიმალურად უნდა ეცადოთ. ანუ ანკესით ეგ პრობლემა ნაკლებად შეგექმნათ, მაგრამ მაინც ეცოდე. ეს ჩვენი ლოკო. კარგი ბიჭია. მეტიც იქნება ეს 20 კილო არის. 20 კილო არის კი. კარგით, მე ხა ვერ ვიღებ ამ ყველაფერს. რაიმე დედა. დამასველა. ეს ლოკო დავიჭირე 5 მეტრაზე. კარგი ესე აქტიური, იმიტომ რომ წინევა სტაბილურია, მთვარეც კარგია. აიგრე, ოჩა. აია. რიცეპტი დამანახა. ამ ვიდეოში ნახავთ ლოკოს კბენებსაც, ბევრჯერ მიკბინა, მაგრამ რამოდენიმე კადრი მაქვს ჩასმული. ლოკოს გაშვებას რაც შეეხება ზოგადად კანონში, ეხლა ან ცალია და ზუსტად ვერ ნახავ, მაგრამ როგორც მახსოვს, 9 მეტრამდე ლოკოს სახში წაყვანა კანონით ისჯება და სულ რო კანონს თავი გავანებოთ, ეხლა ბევრი მეთევზე რაღაც კანონს არ ღვევს, მთავარია რომ ძირითადი არ დავარღვიოთ და ბადე და დინამიტი და აპარატით არ ეთევზაოს ადამიანმა, მაგრამ რო იცოდეთ, კანონითაც კი აკრძალულია და კანონით რო დაშვებული იყოს, შამაის ხელა ლოკოს წამოყვანა, აი სირცხვილი არის რა, კილოიანი ლოკოს სახში რატო უნდა წაიყვანო, არ მესმის. მე წუწუნი მიდის რომ აი დიდი ლოკო ჩვენთან არ არის, აი რაღაც 3 კილომდე თევზის ლოკოს წაყვანა ჩემი აზრით გაუმართლებელია და ძალიან ვეწინააღმდეგები მაგას. მოკლედ ახსნა არ აქვს მაგას რა. მოიშველებენ ხოლმე მიზეზებს რომ აბა მაშინ სხვა დაიჭერს და რაღაცა, ეგ არის უბრალოდ ის რომ არ გაქვს მაგის ნებისყოფა რომ ბუნებას მოუფრთხილე, მაგის გაправება არის ეგ რა, მეტი არაფერი არაა რა. შენი საქმე გააკეთო, შენ გაუშვი შენი გასაშვები თევზი, შენ სწორად მოიქეცი, ვინ რას გააკეთებს მაგას თუ უშველი თუ არა და ეგ შენი საქმე აღარაა რა. შენი გაშვება გაუშვი. რაც შეეხება თვითონ გაშვების პროცესზეც გეტყვით 1-2 სიტყვას.
გაშვებას რაც შეეხება ლოქო როდესაც აკავთ ხელში, თუ ხელში პირში გაქვთ ხელი ჩაყოფილი, ხელთათმანის გარეშე იცოდეთ რომ რაღაც მომენტში შეიძლება მუცელზე არ ესიამოვნოს, ან რო აწევთ ჰაერში არ ესიამოვნოს, დაიძაბოს რაღაცა, დაკეტავს პირს და რო გითხრათ სასიამოვნო მომენტია თქო, არა, მოტეხვითაც არ მოგატეხავთ, მაგრამ კარგად გაგიჭრით, გვარიანად, ერთი კვირა დაახლოებით მე მაგჭრობების შეხორცება უნდა, თუ სპირტი გაქვთ უნდა წაიღოთ, დაისხათ, თუ ალკოჰოლი გაქვთ უნდა დაისხათ, იმიტომ რომ ლოქოს მაინც ბინძური პირი აქვს ზოგადად. ეგეთი მომენტია, გაშვებასაც, გაშვების დროს მოკლედ იკბინება და აუცილებელი არა ყველაფრის აწვანა, მეტრიანი ჩემი აზრით საკმარისია გაშვების მომენტში. ეს ნიშნავს რომ იღებს. შენი დედა. ეს არ გათავდეს თორე. არა გაწყდა. ნახე გადამოხე. წამოვიღე 5 მეტრაზე გაწყდა. იმის მერტო. Boime. Nasıl sakın biço? Kim sakın biço? Boime nasıl sakın? Kimi nasıl dari? აფრა მოხსენი კარაბინიდან. თორე გავჭიდავს. წამი. ეს რა იყო? ეს რა სიამოვნება გული გამისკდა. ჩემი გამეთქი ისო ჩავიძირეთ. ჩაგვიყვანა ფსკერში. წამივია. კაია. ჯიჯობით კირა მოვცი. ბიჭო, აუ ხელა ჩემი. აუ რა კარგი ხარ ჩემი. გინდა? არა. არ მინდა. აუ ხეებში გავყავართ. ბიჭო. მოდი ერთი დამენახე. ამ ხელა თავია. ბიჭო. რა სიძახი. ეს გამიქცეს ეხლა. ეგონი ზვიგენია. მე სახში ცოცხალი არ წავა. აიმე. და ძალიან ძუდად აქ მისკავი. გამოგებული. ერთი, ანუ შეიძლება გაძროს ესე ცუდად აქ. დახეული აქ პირი. ერთი დაგძვენება ეგძოს. შენ ზამოში. ხوار მიტყვი. ნახوار გახით. აი ზომა ხალხი. შემოდი აქეთ შემოვხუროთ. ეს გამიჭიმა სოფაში. აი გეხვეწე ეხა არ მიკბინა და აგით. აუ ხეები. ამას აქ ამოსადები ის. ბიჭო, იმას რომ ჟაკეტს მოგცემა რაღაცას, მაიკას მოგცემ. კლასიკ ლოკოს თავის პატივის ცემა. ესე არ უნდა მოიყო. ამას აქ ესე ამოსადები როგორც ადამიანს აქ ძვარი, შიგნით შედის და იქ თავსდება 4 კიცი. 4 კიცი. აქ ვათავსებ. ეგა. ეხლა ჩემი თიაქრის აურა ცუდად აქვს. დაჭიქი.
ნახევარი, ამეტრა 60 მაქსიმუმ რა. მეტრა რამდენი? უი ბიჭო, რა შეძახი? ამეტრა 60. რამდენი? 1 2 მოგესალმებით გებრიელიო და ერთი გამოსამშვიდობებელი მკბენს ვაი. გაუში ავედი გავყვე დავიდა.